საქართველოს ჩრდილოატლანტიკური საბჭოს ვიზიტი დასრულებულია თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დელეგაციის წევრების გაცილების ცერემონია გაიმართა. საქართველოს შერეგებული ძალების ჯარისკაცებს ირაკლი ალასანიამ და ანდერს ფონ რასმუსენმა სიტყვით მიმართეს. ნატოს გენერალურმა მდივანმა კიდევ ერთხელ აღნიშნა ქართველი ჯარისკაცების წვლილი ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში აეროპორტში. მესამე ქვეითი ბრიგადის 31 და ბათუმის მსუბუქი ქვეითი ბატალიონები იმყოფებოდნენ. ისინი როტაციის წესით ავღანეთში გაემგზავრებიან. ჩვენ ვართ ყველანი საქართველოს მთავრობა და ოპოზიცია მთელი ქართული საზოგადოების უდესი ნაწილი სოლიდარულები ჩვენი ჯარის მიმართ იმ ვაჟკაცების მიმართ რომლებიც ძალიან რთული მისიის შესასრულებლად მიემგზავრებიან ძალიან მნიშვნელოვანი ოპერაციის ზონაში ქვეყნისათვის ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისათვის ძალიან მნიშვნელოვანი საქმის შესასრულებლად საქართველოს ნატოში ინტეგრაცია ჩვენთვის ნიშნავს მომავალში საქართველოს უფრო სწრაფად გამთლიანებას და იმ საკითხების მოგვარებას რომლის მოსაგვარებლადაც იღწვის ქართული საზოგადოება და ჩვენი სახელმწიფო. უნდა აღნიშნო ეს კმაყოფილება, რომელიც გამოთქვა ბატონმა გენერალურმა მდივანმა საქართველოში ვიზიტით და საქართველოში ჩრდილოატლანტიკური საბჭოს საერთო შედეგებით ზოგადად ორგანიზებით რა თქმა უნდა და ყველა იმ შეხვედრებით, რომელიც გამართა ამ ორი დღის განმავლობაში. ამას თავისთავად ძალიან დიდი პოლიტიკური მნიშვნელობა ჰქონდა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის მომავალი ინტეგრაციისთვის ნატოში.